მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოში გვექნება PUBG Mobile-ი, იმის შესახებ თუ რა შედავხარჯეთ შემდეგი იუსები, თუ როგორ ვიყიდე წინა ვიდეოში, ანუ წინა ვიდეოში იუსები რო ვიყიდე, ანუ რაში ვაპირებ მაგის დახარჯვას. სიმართლე რო გითხრა, მაგ ვიდეოს დიდი გამოხმაურება მაყვა, რისთვისაც ძალიან გამიხარდა, იგი მართლა ძალიან გამიხარდა, საერთოდ არ მავალდი მაგ ხელა გამახმაურებას. ეხლა ამ წამს ამ ვიდეოს როდესაც ვაედიტებ, მყავს 998 გამომწერი, მაკლია ორი გამომწერი 1000 გამომწერამდე, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას გიხდით. ასევე თხოვნა იქნება, რომ შემოხვიდეთ Discord-ზე, რადგანაც მანდ დაიდება მომავალი სიახლეები თუ რას ვაპირებ 1000 გამომწერზე და მოკლედ ეხლა განახებთ როგორ შემოხვიდეთ ჩემ Discord-ზე. ნუ როგორც ხედავთ, არაფერი არ არის რთული, როგორ შემოხვიდეთ Discord-ზე. პირველ რიგში, როდესაც ჩემ ვიდეოს უყურებთ, დააწვევით ჩემი არხის ლოგოს, აი აქ არის მითითებული, უბრალოდ დააწექით ლოგოს, გადაგიყვანთ ამ პანელზე. ამ პანელის შემდეგ დააწვევით აი ამ ასოები სადაც არის, ანუ მოგესალმებით სიტყვები უბრალოდ, მოგესალმებით guys, ამას ვაპირებ. დააწვევით მაგაზე და აქვე პირველივეზე ბმულები წერია, არხის Discord-ი, დააწვევით ამ არხის Discord-ს და ეგრევე გადმოხვალთ ჩემ Discord-ზე, უკვე ლინკი არის დადებული, დააწვევით შესვლას, არაფერი სკამი ლინკი არ არის, ეგ მე დავაწექი ჩვეულებრივად და აქ უკვე მე უკვე შემოსული ვარ, ეხლა თქვენ რო შემოხვალთ, ცოტა აი ამ ერთი ორ კითხვას დაგისმენთ რა, დიდი არაფერი. მთავარია Discord-ი ქონდეთ გამოწერილი და გათამაშებაში რამეს რო ვაპირებ გადაღებას, პირველ რიგში თქვენ გაიგებთ, ვიდრე ვიდეო დაიდება და ასევე ხალხის აყვანას რო დავიწყებ რაღაცა ვიდეოს გამო, აუცილებელი თქვენ უფრო პირველს გაიგებთ და აი და რაღაცას რომ მოვიტყობ ფრენდებში დამატებას და რაღაცას, თქვენ უფრო ადვილად იქნებით აქსესიბლები რა, ანუ ადვილად შევძლებთ თქვენ კომუნიკაციას ვიდრე არხიდან. ნუ უკვე მთავარ თემაზე ჯობია გადავიდეთ, თუ რაში ვაპირებ ამ იუსების დახარჯვას. პირველ რიგში მინდა რომ ვიყიდო ეს მატერიალი, რომელიც ღირს 568 იუსი, ძალიან ძვირი არ არის და ჩემი აზრით კარგი ოფერია 568 იუსისთვის. აგე ერთი ვიყიდეთ, ბარემ მოდი მეორესაც ვიყიდე, აგე ესაც არ ვიცი, მეორეც რო შემეძლო, ამასაც ვიყიდე, უკვე ორი მატერიალი მოგვემატა. უკვე როგორც ხედავთ, დავხარჯეთ 1136 იუსი ჯამში, მაგრამ ეს ყველაფერი არ არის. სინამდვილეში ამისთვის არ მინდოდა ეს იუსები, ამისთვისაც მინდოდა, მაგრამ რეალურად სხვა რაღაცისთვისაც მინდოდა და აგერ აქ იმას მაძლევს ერთ-ერთი მატერიალის ნაკლი, სიმართლე რო გითხრა, კარგი ოფერია როგორც ხედავ. აგე მეძახის, უუჭველი იყიდე ეს მატერიალიო და მოკლედ მთავარი რისთვისაც გადავწყვიტე იუსების ყიდვა არის აი ეს სკინი, იმენა Instagram-ს რო სქროლავ ამ სკინის გარდა ყველა აი იმენა არაფერს ხედავ, აი ამ ორ სკინის გარდა ძალიან ლამაზია სიმართლე რო გითხრა, ზოგი რისთვის ხიძულობს, ზოგი რისთვის, მაგრამ სინამდვილეში მე მომწონს ძალიან სკინი, მაგრამ ერთადერთი პრობლემა ის არის, რომ ვერ ავარჩიე რომელი ფერი ვიყიდო, ეს იასამნისფერი მოშავო თუ ეს თეთრი და რა ვიცი რა ვფიქრობ, მე თეთრი ვიყიდო თუ ეს იასამნისფერი, ჯერჯერობით მართლა ვერ გავარკვევ, მაგრამ რა ვიცი, ჩემი აზრით თეთრი უნდა ვიყიდო, რადგანაც ძალიან რაღაცნაირი მწვანე თუ რაღაცის თვალები აქვს და მაგ თვალების გამო მინდა რომ ვიყიდო. ნახოთ, აგერ ეს აი ამის ყიდვა, როგორც ვიცი, 1200 იუსი ღირს და 1200 იუსი სიმართლე რო გითხრათ, ზედმეტად ძვირია ამ ერთი სკინისთვის და მოკლედ ვიყიდით ეხა 450 იუსიანს ოფერს, რადგანაც ჩემი აზრით ეს 900-იანი და ეგენი ჯერჯერობით არ მჭირება, მე მხოლოდ ამ სკინისთვის ვყიდულობ ამ Game Pass-ს, ანუ ჯერ Royal Pass-იც არ მაქვს ნაყიდი, პროსტო ამას ვყიდულობ, რომ ის სკინი ავიღო, მარტო მაგ სკინისთვის ვიყდი ამ 450 იუსს და მაქსიმუმ აგერ აი აქეთ რო ემოცია, ეს ემოცია ავიღო, აი ეს ემოცია ძალიან ლამაზი ემოციაა, სიმართლე რო გითხრა, იმ სკინს უხდება ძალიან. აი მოიცადე, ესეთი, მაგრამ ჯერჯერობით ვერ ავარჩიე რომელი ვიყიდო ის თეთრი თუ ისა, მაგრამ თქვენ დამიწერეთ კომენტარებში, თქვენ რომელს არჩევდით, იასამნისფერს მოშავოს თუ თეთრს. მე პირადად ვფიქრობ, რომ თეთრი ავირჩიო, აგერ აი ამ სკინის ძალიან, აი მართლა ძალიან უხდება, აი იასამნისფერზე ესე იქნება. მოკლედ, აი ძალიან უხდება, აი რავი რა გითხრა რა. მაგრამ თეთრიც რაღაცნაირია, აი, მაგრამ თეთრი ეხლა როგორ ავირჩიო ისე რო არ ავიღო. ეს მეუბნება აირჩიო, რომელი ავირჩიო? კი არა, მოიცა. აგე აქა. სო მოჩა. აგე თეთრიც. თეთრიც ძალიან უხდება ეს ანიმაცია, სიმართლე რო გითხრა, ანუ ჩემი აზრით ძალიან მაგარი ბონუს პასია. გაითვალისწინეთ ხალხო, ვისაც ამ ბონუს პასს იყიდით, აქ იუსები არ არის, ანუ როიალ პასისავით არ არის. და აგერ მოკლედ თეთრი იმას ვიყიდი. ძალიან ლამაზი მითიკია, სიმართლე რო გითხრათ. აი მითიკი ყოფილა, ეხლა შევამჩნიე. ხო არ ღადაობ, მითიკი კაია. კაია, მითიკი რო არის ძალიან გამიკვირდა სიმართლე რო გითხრა. აგერ ესაც ავაგროვებ და დამიწერეთ კომენტარებში, გადავიღო თუ არა ვიდეო, რომ ამ ემოციას როდის ვიღებ და მოკლედ ეხლა მოდი ამ სკინს ჩავიცმე. მაგრამ სანამ ჩავიცმე, აგერ ამასაც ვიყიდი, ბარემ ამ მატერიალის ნაკლიდს ერთსას, რომელიც მატერიალებში გადავცვლი მერე. და მოდი ძალიან რო არ გავწალოთ, პირდაპირ შევიდეთ ლივიკის მატჩზე, ძალიან მაინტერესებს ლივიკი, მინდა ძალიან ბევრი ხანი არ მითამაშია, თან ჩავხტე ივენთიანი ლივიკი და ვნახოთ აბა ლივიკი უფრო სწორად ვნახოთ აბა ეხლა რეები დაემატა, როგორც ვიცი, აქაც რაღაცეები შეიცვალა და რავი, ჯერჯერობით რა სჭირს, ძალიან გაჭედა აი, სო მოჩა. მოჩა, აუ ნახე რეები დაემატა, ეს რეები, აუ აქაც გადმოიტანეს ეს ერთი. ამას რა სკინი აცვია ბიჭო? რანაირი სკინი აცვია ამას? ჰე, ნა! Bro, კაი რა, ისეთ რაღაცებს რატო ამატებენ PUBG-ში ძმა, რაღაც ცოტა უცნაური სკინი არის. მაგრამ ჩემი სკინიც არ ჩამორჩება, სიმართლე რო გითხრა, მახსენს რა. და ხო, რაზე ვლაპარაკობდი? ასე მეგობრებო, ეგ Royal Pass-ი რომელიც ვიყიდი არის ბონუს პასი, ბევრმა არ იცის კიდე სიმართლე რო გითხრათ, მაგრამ ვინც ახლები ხართ და Royal Pass-ს ყიდვას აპირებთ, აი პირველად როდესაც იყიდით იმ 360-ს თუ რაღაც რაოდენობის ისა რო ქვია, იუსებს, გაითვალისწინეთ Royal Pass-ი და ბონუს პასი განსხვავდება და ძალიან ბევრი ფლავდება მაგაში. ჩემ მეგობარსაც მოუვიდა ეგეთი შემთხვევა, რომ Royal Pass-ს რო ყიდულობ, იუსებს უკან გიბრუნებს, მაგრამ ბონუს პასს როცა ყიდულობ, იუსებს არ გიბრუნებს, მხოლოდ სკინებს გაძლევს, რომელიც სიმართლე რო გითხრა, ღირს ეგ სკინები, თუ გაქვს იმის შესაძლებლობა, რომ მაგისთვისაც გადაიხადო იუსები და კარგად დააკვირდით ხოლმე, რომ Royal Pass რო ყიდულობ, ნამდვილად Royal Pass-ი აწერია და არა ბონუს პასი, იმიტომ რომ სიმართლე რო გითხრა, ჩემ მეგობარს მოუვიდა, აი მართლა გეუბნებით, რომ ჩემ მეგობარს მოუვიდა, ეგონა რომ Royal Pass-ი იყიდა და შემთხვევით ბონუს პასი იყიდა და იუსები ეგრე ჩაუფლავდა და რა ვიცი, რა ცოტა გულნატკენი იყო, მაგრამ სკინები მაინც შერჩა რა, სკინები ძალიან კარგია. აი ხა მაგალითად ეს სკინი ძალიან მომეწონა, ანუ მე პირადად Royal Pass-ს მირჩინა ეს სკინი ამეღო, მაგრამ იმის საშუალებაც არ მაქვს ეხლა რომ Royal Pass-ი ვიყიდო, მაგრამ როგორც იცით რომ დრო არ მაქვს იმდენი რომ Royal Pass-ი დავხურო, გადავწყვიტე Royal Pass-ი ჯერჯერობით გამომეტოვებინა. ასევე დამიწერეთ კომენტარებში 1000 გამომწერზე რა გინდათ რომ გავაკეთო როგორც სპეციალ ვიდეო, რაღაცა იდეა მაქვს რა სპეციალ ვიდეო გადავიღო 1000 გამომწერისთვის, ამიტომაც ხალხი დამჭირდება როგორც გითხარით Discord-ზე და აქეთკენ კაცი ისვროდა და ვერც კი გავიგე საით ის რა. ხო და როგორც აგიხსენეთ, შემოდით ჩემ Discord-ზე, აქ, ე, რა ვერ მოკვდა ძმა? ტიპი არ მოკვდა ხო არ ხადავ. ნახე. ხო, როგორც გითხარით მეგობრებო, შემოდით ჩემ Discord-ზე, თქვენზე არის დამოკიდებული თუ რას გავათამაშებთ. ხო უნდა იქნება რომ ჩემ Discord-ზე, ანუ ეხლა მყოფება 12 კაცი და იყოს, ანუ ჯამში 50 კაცი, ჯერჯერობით 50 კაცი თუ არა შემოვა, აი მამას რა უნდა ძმა? აი ტიპმა რა მის მომკლა. ხო და 50 კაცი თუ არა შემოვა, გათამაშებას ეგრევე დავიწყებ. ცოტა შეიძლება ნაკლებზეც დავიწყო, მაგრამ 50 მჭირდება დაახლოებით, ესე 50 კაცი რო იყოს, ანუ რაღაც ის გაკეთება მინდა, რომელიც იქნება სპეშიალ ვიდეო 1000 გამომწერისთვის და იქნება ძალიან მაგარი, აი ძალიან მაგარი, მაგრამ ამისთვის მჭირდება თქვენი დახმარება, მჭირდება რომ ხალხი იყოს მაგ ვიდეოში და როგორც აგიხსენეთ უკვე Discord-ზე როგორ შემოხვიდეთ, ეგრე შემოხვალთ და რეგისტრირდებით ჩვეულებრივად, გადმოწერა, აი ძალიან ადვილია, უბრალოდ ლინკს უნდა დააჭირო და შემოხვალთ ეგრევე Discord-ზე რა. მერე კიდე დავწერ დროს, თუ არა ავალთ იმდენ რაოდენობაზე, რამდენი სჭირდება. დავწერ დროს, როდის იქნება გათამაშება, შემოხვალთ ჩვეულებრივად და ყველა ვითამაშებთ ერთად იმ გათამაშებაში მონაწილეობას, თუ გათამაშება იქნება თუ სპეშიალ ვიდეო, ამას თქვენ თვითონ ნახავთ, თქვენზე არის დამოკიდებული ნამდვილად, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანი დამჭირდა, როგორც იცით, 1000 გამომწერზე ასვლა და აქაც კიბით ტუალეტი დაამატეს, მაგრამ რეების ამატებენ PUBG-ში, ხო არ ღადაობ, გამომაშტერებენ, მაგრამ ის რა არის ძმა ვაფშე? ანასხური. ეი, როგორ დაბლის კაცი ბიჭო? ოიმე. ჰენა. ბრო, ნახე როგორ დადის ბიჭო კაცი? რანაირად დადის? ეს აუ ეს როგორ არ მოხვდა ბიჭო ეს? ამას უყურე. ამას ეხა უყურე. უყურე ხა. სო. დავმაკეთ. ბიჭო რაღაცა სჭირს ლივიკს ე ვაფშე. ხო არ გავიდე ლივიკიდან, მაგრამ როგორც პატარა მიმოხილვა მინდოდა ამ სკინის რა, რაც გითხარით რა ხო. არ უფრო მეტწილად 1000 გამომწერზე ვილაპარაკე ვიდრე სკინზე რა და ჩემი აზრით ამ სკინზე რასაც ვფიქრობ არის ძალიან ლამაზი სკინი, ჩემი აზრით იასამნისფერი ჯობდა, არ ვიცი, თქვენი გადასაწყვეტია რომელი ჯობდა. რა ვიცი, მე თეთრიც მომწონს, იასამნისფერიც ლამაზია და თქვენც დამიწერეთ კომენტარებში თეთრს აირჩევთ თუ იასამნისფერი აირჩევდით. დამიწერეთ ასევე რა ვიდეო გადავიღო შემდეგში და კიდე რასაც ვფიქრობ ამ სკინზე, ის არის ერთი მინუსი, რომ კაროჩე ეს სკინი რო დადის ჩანთის გარეშე, ანუ ზურგზე რაღაცნაირად რო გიყვარს, გეგონება შენი პერსონაჟი არის ძალიან დაკუნთული რა, ანუ გეგონება და კაცია ვაფშე და რა გოგოს სკინი მიყენია და ეს კაცს აგავს რა. აი ზურგზე თუ დააკვირდებით, იმენა კაცს აგავს და სხვა რა გითხრათ რა, ისე ნორმალური სკინია. რავი, 10-დან ეხა რა ის დაუწერდი, 7 ქულას მაინც დაუწერდი, არაა ცუდი სკინი, გამოსაყენებელი არის და აი, ნახე, ჩემ პერსონაჟიც ეგრე დარბის, ბიჭო, როგორც ის დარბოდა, მგონი მაგის ვირუსი გადამედო. რაღაც ვირუსი ქონდა მგონი და გადმომედო. ხო არ ღადაობ ძმა? რა ხდება? ეს ეხა დავიჯერო უფრო სწრაფად დავრბი ვარ. აუ, ეს მოჩვენება კიდე დამდევს, გამოჩვენების ბრალი და უჭველი გამოჩვენების ბრალი აქ გავრაზდი ძმა. სო, აი აქეთკენ ისვია. წარმოგან მოვიდეთ. რაუ როკიო რაღაცეები ძმა, რეებს ამატებენ PUBG-ში, მოიცადე ეს წამ. აქეთკენ რა არის? აქეთკენ ვნახოთ აბა. ნახე აბა, ნახე ხალხი ეშება. ოპა. აუ, აცილე ტიპს, იმენა. აუ არა ძმა, ლივიკი მაგარი გააბანძე სავით რა, რაღაცნაირად დაფრინავენ ხალხი და რა ვიცი იმენა, საიდან მესვს ვაფშე, აჰა. უნდა გავფრინდე ხა ვაფშე. დავაი. ესე. კაია. მიდი გაფრინდი ძმა, ეხა დაგჭირდა ამდენი დრო. აუ, ჩემი კაი იმენა. ეხა ჩემი ვაფშე იმენა, საერთოდ აღარ მინდა ძმა ამ ლივიკის თამაში, ნახე ეხა, აი, ბოტია თუ ვინ არის ეს ძმა? ნახე, გაიქცე. ნუ მოკლედ რა. ძალიან რაღაცნაირი გახადეს ლივიკი, სიმართლე რო გითხრათ. როგორც იცი, ლივიკი ბეტა ვერსია იყო და არ ვიცი, ნუ უკვე ემას რაღა უნდა. ლივიკი ბეტა ვერსია იყო, ანუ ბოლომდე არ იყო გამოსული და არ ვიცი ახლა რა უქმნის ლივიკს, მგონი ახლა ბეტა ვერსია აღარ არის, ბოლო ვერსია გამოვიდა, ანუ საბოლოო ვერსია და კიდევ ნახე ახალი მაპი გამოვიდა, სახელი დამავიწყდა, მაგრამ ძალიან დიდია, რაღაც მირამარზე დიდია და რავი, ვაპირებ რომ მაგის ვიდეოც გადავიღო რა, მაგის გეიმპლეი, ჩემი აზრით ძალიან საინტერესო იქნება, ანუ მთლიანად ახალი მაპია და არ ვიცი ეგ მაპი სამუდამოდ დარჩება PUBG-ში თუ შეცვლიან და აქეთკენ ბიჭო, ვიღაცა მირაშავს და ვერ ვხვდები საითკენ მირაშავს. აბა აქეთკენ ვნახოთ. ნახე, ამას ვყურე ერთი. ოუ ძმა, შემეშვი ძმა, მართლა ვერ ესენი მომკლავენ ძმა ეხა აქ, აქედან მე ცოცხალი ვერ გამაღწევინებენ, ტიპები ისე თამაშობენ. ანუ ბოტები არიან თუ ნაღდი პლეიერები, ეგენიც ვერ გავიგე. ამას რაღა უნდა ძმა, ტიპი მინდა შემომივარ და ბოტი იყო თუ ნაღდი პლეიერი, რას თამაშობენ ბიჭო? ეს მე მართლა ვეღარ ვიგებ ძმა, ბოტები ხო გაანახლეს ვაფშე უფრო ძლიერები გახდნენ. თან რაღაცნაირი სკინები აცვინათ ბიჭო, წინაზე მეგონა ბოტი იყო და ნაღდი პლეიერი აღმოჩნდა, ამას ვყურე ხა. ის არ არის ლივიკში რომ მეღადავებოდა, კი არა, მეღადავებოდა მე. იქ რო შეგვხვდა სანამ დავიწყებდით მატჩს, რაღაცნაირი სკინი რო ეცვა, ეგ ის არის ე. აგრე დაუნოკეთ, დავაფინიშეთ, ჩური ვიძიეთ, რასაც ქვია და ბიჭო, რაღაცნაირი გახსნილი ადგილია ხა ამ სახლში სადაც ვარ და ნებისმიერ დროს შეიძლება დამადგნენ, მე გამაგდონ, წრის ქვეშ გამიგდონ, ლობიში გამაგდონ და ცოტა აბა აქეთკენ დავდგეთ, არ ვიცი რა. ბიჭო, არც ვიცი საითკენ დავდგე, მაგრამ ამას მგონი ახლა მომკლავენ ძმა, რაღაცნაირად არიან. რა იყო? აი, ჩემი კაი, ამ წამს ვლაპარაკობდი, ახლა მგონია მომკლავენ ხო და მართლა მომკლეს. ეს ბოტი არ იყო ძმა, აშკარად. ნუ მეგობრებო, რაც არის, არის. მთავარია სკინის მიმოხილვა პატარათი მაინც გავაკეთეთ. დიდი არაფერი მილაპარაკია, რა თქმა უნდა, სკინზე, მაგრამ საბოლოოდ ძალიან მადლიერი ვარ ამ სკინით, ძალიან მომეწონა, რაღაცნაირი არის. ერთადერთი მინუსი რაც გითხარით არის, რომ უკან როდესაც ზურგს უყურებ, შენი პერსონაჟის გეგონება რომ ძალიან დაკუნთულია და ცოტა რო გამოასწრონ, უფრო კაი იქნება, ანუ გოგოს სკინი, ანუ გოგოს პერსონაჟი როცა ისმენ, უფრო ნაზი იყოს. დანარჩენი, როგორც გითხარით, შემოდით ჩემი არხის Discord-ზე, სადაც დაიდება ბევრი სიახლეები და ბევრი რაღაც რაღაცეები. და რავი, თავს აღარ მოგაბეზრებთ მეგობრებო, დიდი მადლობა 1000 გამომწერისთვის, სავარაუდოდ ამ ვიდეოს როდესაც დავდებ, უკვე 1000 გამომწერი მეყოლება, ორი გამომწერი მაკლია და იმედია მალე და მალე ავალთ 10,000-ზე თუ 100,000-ზე, ანუ თქვენზე არის დამოკიდებული. შევეცდები ვიდეოები დავდო ხოლმე, ვიცი ხანდახან უჩინარდები კი არა, უფრო მეტწილად უჩინარდები ხოლმე და მერე ვდებ ხოლმე ვიდეოებს და მადლობა მეგობრებო, ანუ თქვენი გვერდით დგომისთვის და რავი, თავს აღარ მოგაბეზრებთ მომავალ შეხვედრამდე, ნახვამდის.